მოგესალმებით კოლეგებო, ვიწყებთ საპროცესო საკითხთა წესების კომიტეტის სხდომას. დღის წესრიგში გვაქვს ერთი საკითხი. თხოვთ, დავამტკიცოთ დღის წესრიგი. Საკითხი არის საქართველოს პარლამენტის ბიუროს 2013 წლის 7 თებერვლის გადაწყვეტილებით დამტკიცებულ მაჟორიტარული სისტემით არჩეული პარლამენტის წევრის ბიუროს ფუნქციების ორგანიზებისა და საქმიანობის წესისა და პარლამენტის ბიუჯეტი და ბიუროსათვის გამოყოფილი თანხის განკარგვის წესის განსაზღვრის შესახებ დებულებაში ცვლილების შეტანის თაობაზე დებულების პროექტის განხილვა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს 2024 წლის უკასრავად საქართველოს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის 24 მუხლის მეორე პუნქტის თანახმად 2024 წელს საჯარო დაწესებულებებში დასაქმებულთა საბაზო თანამდებობრივი სარგო ნაცვლად 1210 ლარისა განისაზღვრა 1330 ლარის ოდენობით. აღნიშნულიდან გამომდინარე, შესაბამისი ცვლილებები უნდა განხორციელდეს მაჟორიტარული სისტემით არჩეული პარლამენტის წევრის ბიუროს ფუნქციების ორგანიზებისა და საქმიანობის წესის და პარლამენტის ბიუჯეტიდან ბიუროსათვის გამოყოფილი თანხის განკარგვის წესის განსაზღვრის შესახებ დებულებაში. Da, amit mochleba moglet, ce s-a vami soba și mochana, rom, isinic, istanam șromlebi, romelic biuroși, arian, da, sa cme bulebi, matat, sahel paso, gana cu eti satula, da, e cveda, biugeri, tuker, rasa zvoli, amahali, sa bazum, oțemulobit, es saris, da, matuisat, moglet, es sikete, romelic cu ehnis economicuri, gamit arabisa, da, biugeri, zrdișe de gat, miviret, a isaheba, am, tanam șromlebzeț, tot, da, ucirot, hare. Დიდი მადლობა, გადაწყვეტილება მიღებული არის, ამით კომიტეტმა მუშაობა დაასრულა.